წესება გლობალური პოლიტიკის განმოწვევები რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილთან ერთად მოგესალმებით ძვირფას თელემაყურებო და რადიო მსმენელო ეთერშია ტელერადიო კომპანია ჯორჯიან ტაიმსის რეალური პოლიტიკა მემალხას გულაშვილი ვარ და დღეიდან ჩვენ ვიწყებთ ახალ გადაცემოთაც ციკლს ლევან პირველთან ერთად რომელსაც შემოგთავაზებთ ყოველ კვირას ხანქართულა თხან რუსულად შეიძლება ინგლისურადაც რათ ჩვენმა აუდიტორიამ უფრო ფართოდ გაიგოს თუ რა ხდება მსოფლიოში და როგორი ხედვა გვაქვს ჩვენ ქართველებს. მოგესალმები ლევან, მადლობა emiswis, რომ ჩვენთან ხარ და მოდი დავიწყოთ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მეულოცოთ საქართველოს უदितესი გამარჯობა. ეს იყო მართლა ეპოქალური გამარჯობა ქართული ნაკრების ومن الماتش حاليا داذابول دمजिમે ბზოლაში აჯობა ევროპის ჩემპიონებს საბერძნეთის ნაკრებს მართლაც რა ცოტა რა მჭირდება ადამიანს მთელი საქართველოს შოქში ჩავარდა სიხარულისგან ვირასაკეთებდა არიცოდა მოკლედ სიგიჟემ მოიცვა სიხარული სიგიჟემ მოიცვა საქართველოს და როგორ ჩანს ერი მონატრებულია გამარჯვებას და გამარჯვების წურვილს და სხვათა შორის ერთ რაღაცასაც ხაზი მინდა რომ გავუსვა რომ მე უხედავთ იმისა რომ სოფლიოში უძლიერესი ძალოვნები ყავს და ლახაძის სახით მოჭიდავეები ყავს რომლებიც მართლაც ხecsები არიან და ყოველთვის გამარჯვებას გამარჯვებაზე იღებენ ევროპის ჩემპიონები, მსოფლიო ჩემპიონები, ოლიმპიური ჩემპიონები არიან არც კალაბურთი აკლებს არც კალბურთი ფეხბურთ საქ რაღაც განსაკუთრებული ზალა ერის გაერთიანების, განფლიანების და რაღაც უზარმაზარი სიხარულის მოტანის და ჩვენ ნახეთ ეს 26-ში, საღამოს და 27-ში მთელი ღამე რაც ხდებოდა საქართველოს ის სრულيات choque ჩავარდა მთელი საქართველო და გვილოცავენ მთელი მსოფლიოდან ამ უდიდეს გამარჯვებას და ჩვენც ვერთვებით ამ საყოველთაო სიხარულს საქმე იმაშია რომ მე 4 შევად გადაცემის ჩანაწერი მქონდა და ამიტომ პირველი გადაცემა არის ამკويرაში, ამიტომ დीडीს ამოვნები თულოცავს საქართველოს 0-ად ers და ვუსურვებ რო ეს წარმატების ასე თქვა ევოლუცია გაიგზელებინოს და რაც მთავარია ყველაზე საინტერესო ის არის რომ ამ წამყვან ფეხბურთელებიდან თითქმის ყველა დინამოს კლუბის გაზდილები არიან არა დინამოს გუნდის საკლუბო გუნდის არამედ დინამოს აკადემიის გაზდილები არიან რასაც რა თქმა უნდა მისალოცია, იმიტომ რომ ცხრა ფეხბურთელს რო გაზდის, ერთია აკადემია, მართლაც ძალიან ძალიან მაგარია შედეგია და იმედი გვაქვს რომ ქართული ტალანტები კიდე უფრო მეტად გაიზდებian, გაძლიერდებian და ქართული ფეხბურთის უბრალოდ იგივე გასაივლის, რასაც რაცაც გაიარა ხორვატია. რა სიტყვი შე. შუა დღემ შუდობისა ყოველს და უერთები ყველა ფრენა თქობს. вот я общёлеба еврокауширში ამ კრიტერიუმები დრო შევდიოდა თურმე ხო თუ gallium კონკურსი და იქ ხარა ალბათ უკვე შესული ვიქნებოდით მაგრამ სამწუხაროდ ესე არ არის ფეგბურთი სპორტია რათა ერთიანებს ers ეს ცნობილია ომი და ფეგბურთი აერტიანებს ers ყოველთვის და მერთნაიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი мадам динамоს რა დაუბრუნდეთ ну динамо ყოველთვის ახლა საბჭო კავშირის დროსაც ჩათვალე რომ საქართველოს ნაკრები იყო რა ყოველთვის და აი როდის იყო ჩვენი გამარჯვება სერიოზული 91 წელს 13 მაისს 13 მაისს აი ნახე რა სიმბოლო მე შევადარე კიდევაც ეს ყველა პერი ერთმანეთს უშედარე მაშინ თუ დააგვიrdი ერთი რამე რა აი რა იყო საქართველოს გო დინამო თბილისის საქართველოსი ყო აბა იყო. მაგრამ ერთი გოლი გაიტანა აფხაზმა, მეორე გოლი გაიტანა ოსმა. კი ბატონო. ამიტომ აბსოლუტურად თપાસები ორივეგან ყიფიან მამიცა. სვამა. აა ამიტომ აი სიმბოლური მანდარი და გაერთიანებას მე საქართველოს უსურებ, როგორც აფხაზები და ოსები ჩვენ სასარგებლოდ გაუტანენ^{(1)}^{(2)}^{(3)}^{(4)}^{(5)}^{(6)}^{(7)}^{(8)}^{(9)}^{(10)}^{(11)}^{(12)}^{(13)}^{(14)}^{(15)}^{(16)}^{(17)}^{(18)}^{(19)}^{(20)}^{(21)}^{(22)}^{(23)}^{(24)}^{(25)}^{(26)}^{(27)}^{(28)}^{(29)}^{(30)}^{(31)}^{(32)}^{(33)}^{(34)}^{(35)}^{(36)}^{(37)}^{(38)}^{(39)}^{(40)}^{(41)}^{(42)}^{(43)}^{(44)}^{(45)}^{(46)}^{(47)}^{(48)}^{(49)}^{(50)}^{(51)}^{(52)}^{(53)}^{(54)}^{(55)}^{(56)}^{(57)}^{(58)}^{(59)}^{(60)}^{(61)}^{(62)}^{(63)}^{(64 ამი მართულებით გამოვჩთა ვიდეოებიც კიდევაც რომ აფხაზეთში როგორ უყურებენ ამ ჩვენ თამაშს და არა მარტო აფხაზებმა დაუსება თურქებმა, აზერბაიჯანელებმა, სომხებმა, რა ვიცი, თიგვის თેલી ოფლიო განეצდიდა საქართველოს ამ თამაშს. და განსაკუთრებით ის ქვეყნები, სადაც ჩვენი ფეხბურთელები ასე თქვა ლეგიონერები არიან, ესპანეთი იყო ეს თუ ასე შემდეგ დიდი ბრიტანეთი ну кого gaxsuz როგორ გულშემატკივრობდით დინამო თbilisi რომელიმე რუსულ გუნდის წინააღმდეგ ჩვენ მაგრამ თუ რუსები თამაშობდნენ ევროპაში თელესაქართველოს რუსებს გულშემატკივრობდა ჩვენ დროს ახალგაზრდობას არახსოვს ეს რა 아무তো гиндац ესე იყავი განцობილი კონფროнтаციულოთ ხო ماينს შენი სიფცია там მიგაჩნია შენის სივცის და შენის სივცის გამარჯვებას ზეიმობ. ნანტო მე პარალელს გავუბავ ზუსტად ესე როარი აფხაზების და უსებიდან რა. მოდი გადავიდეთ ზეიმიდან ტერალ გეოპოლიტიკურ სიტუაციაზე, რომელიც სოფლიოში უფრო და უფრო მწვავე კონტურებს იძენს. ეს არის ა გეოპოლიტიკური გამოწვევა 21-ე საუკუნის და ეს გამოწვევა დაიწყო უკრაინა რუსეთის ომის. ა შენ ახლა ხედავ, რომ ეს ომი ხან წნარდებასავით თვითკოს და ხან კიდე რაღაც განსაზღრული და განუსაზღვრელი აგრესიით გამოირჩევა. ა ხედავ თუ არა იმის წინაპირობას, რომ ესომი გაჩერდეს ან იმის წინაპირობას, რომ უბროდი დიდი სისხლიზურით გაგძელდეს. ნუ ერთი, აქამდე წણარდება და ჩერდება, ესე არ არის, იმიტომ რომ დაახლოებით ერთნაირი სიტუაციაა სულ. უბრალოდ სොფლიო რაღაცmodelVersionები რო ხდება გადადის მეორე პლანზე ან როცა არ ხდება ისევ გადმოდის პირველ პლანზე რა ხო და ну ეხლა პირველ პლანზე არისテракტი რუსეთში რომელსაც მე შემიძლია ვთქვა რომ აბსოლუტურად გეოპოლიტიკური მნიშვნელობისテракტი და ამას ახსნე რა თქო რი თუმცა ესテროристები რაღაცა ნახევრად დაλαგებულები არჩანდენ რაღაცა ცოტა მოსულელო ტიპები штабештелевастоებენ ესテროლისტები. მოგცათი პაროს დალაგებულიテროристები მალხას, მაგრამ თუნცაეგეთები შეხოდრია ხო ისტორიაში დალაგებულიテროისტები რომ ჩვენურად მოკმედებენ ესენი რაღაცა აბდაუბდა კმედება ჩაიდინეს აბსოლუტურად. არა, აბსოლუტურად კმედება ჩაიდინეს აბსოლუტურად. ზუსტად, ზუსტად შეвидნენ. ზუსტად ძალიან ცოტახანშე 17-18 წუთი იყო შეასრულეს და ეგრევე სუფთა დაგвидნენ. მაგრამ როგურ ჩანს ამად დამკვეთებს უნდა დარო ესენი და ეჭירათ. ამიტომ გაუგზავნეს, გაგზავნეს ისეთ გზაზე 600 კილომეტრი იარეს. ეხლა რუსულმა სპეციალისტო ამსახურებმა rato არ აიყვანეს უფრო ადრე დაფიქსირების მერე და 600, იმიტომ ადევნებდნენ თვალს მიმართულებას და ამ დროს ਖმედებას. რა, 라ザრები შეიძლება შემოვიდეს, რა გავიდეს, რა კონტაქტზე გასულიყვნენ და ამიტომ და reverse-ot verga yektsednen. <coughs> Ameto mistes seshshelba imistvis ro upro gmat uh, uh, detalirot gaerpiat bevri rame. Albat gamojteba. Ekhla ak ari, nu ra ra ar dasamali, esegi, quella ezeps dainakhus iz ratsunda, ra. ra da Ekhla da ra. uh, daishia, anu igili, kho? Daishia, imtro imatma gamoaatsodes ro daishia, ra amara. დაიში დაიში ნუ ვინקורირებს დაიშს რა ვის ვინ მუშაობდა დაიშთან დაიშთან მუშაობდა სამი ქვეყანა რა მაგი ფაქტებად არიმალება ეს ჩანს ყველა მის ეს არის შეერთებული შტატები ბრიტანეთი და ישראל აი სამი ქვეყანა მუშაობდა ე გავაჟღერე იქ ישראל შე საერთო ური საალამ ოფოა დაიშისテროристების სამკორნალო რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს რომ გადაც ცახალს თავდაცვის სამინისტროს და კორნალობის მეરે კაცახალი გადას ც შაბაქს უკვე უშიშროებას და ესენი მუშაობენ მაგათთან და ებრაულ ტელევიზიაში იტონ ტვიზე რა კედმი ну ისიც ხოცი натив чип нативის нативის опросы есть этот спец სპეცსამსახურია, ხო? ან რო კითხეს კითხვაზე, რომ მე რას უშებიტო და ვაბრუნებতো რა, წფობშიო ამათ და. ნუ ასეა თუ ისე, ეს სამკერმა намаთან მშეობოდა. ამიტომ მე საერთოდ არ მჯერაテროристული ორგანიზაციების. არც მე სპეცსამსახურია, ხო? ან სპეცსამსახურებია. იბატონო. ან სპეცსამსახურების რაღაც ქვედანაყოფებია. ан минимум контролდება спецсамსახურებით. 아무তো эхла икиდან акეთა нацили ру русებს აბარალებს რომ თვითონ გააკეთესო, ну ეს უბრალოდ კრიტიკას ვერ უძლებს, ვერანაირ რაშიও დააცოვდეს რუსეთს საუკეთესო უსურობა ეჩო. ხო, არ ხო, არგუმენტაცია რა, არგუმენტაცია რაც არის პირველი რომ ეს გაწევას, გასდიან, რიგები დგას გაწევავაზე, ისეთ ხელფასებს იხდიან და ისეთ რეგიონებიდან მეყოლ ზოგი რეგიონში საერთოთ არ უჭერს რუსებს, უჭერს ეს უკრაინას, გაწევა თ რუსეთს არ უჭერს. დაან გეგმიურად ძდის ამატებს ორ арმიას, 30 კიდე бригаდას, ქვედანაყოფებს და ადის როგორც ჩანს 2 მილიონამდე და ემზადება დაანჩენომებისთვის. მეორე რო ეს სიკვდილი დაშჯის ისაც რომ რომ გამოკითხვა რუსეთის 80% რუსეთის მომხრეა. ანუ ეს არის რაც რა მათ ანახა ვიღაცას უნდა და ენახებინა რომ რაღაც სერიოზული სისტემები არის და დაცვით ორგანიზაციაში რუსეთის და ამიტომ არც ერთ შემთხვევაში არ დაყვობა, მაგრამ მეორე ახლა არგუმენტი რა არის თემალ ხას რუსეთი ძირითადად ეძებს უკრაინულ ყალს და ალბათ ალბათ მე ვერ ვნახე დასტური, ხო? განცხადების გარდა. ალბათ რაღაც დასტურებს იპოვიან ეს ესერახან ამწი. პირდაპირ დაასახელეს ბუდანოვი მაგის შემოკვეთა. ხო, არა, დაასახელეს ერთია, მაგრამ მე მე ხუმინდა ის დასტური, რომ მე მე დავიჯერო, მაგათმა ანუ თვითონ ამアド რო კონდეთ გაგეთებული ოთხ უკრაინელ ზური პოვდნენ დაჯიქე სულებზე. ან, ესე იგი, თუ ამათი მოწყობილი რო დაიჭერდნენ, ხო, პირველს რასაც დაიძახებდნენ, ესენი რო ისა უკრაინდან მოვიდა არ, ან უკრაინელებთან მქონდა კავშირი. მაგრამ ამათმა აцамეს, ყველაფერი რა თქმა უნდა სიმართლეა ინტერესს. თურა ეს რო შოულსთვის ყophile იყო და შეიძლება ასაჯერებლად, ყველაზე ადვილი იყო ახლა ღმერთმა დაუ დაუფაროს ვინმე ამ ტიპის წამება რაც იქ იქნება, ხო? რონდომებოდათ ათქმევინებდნენ კიდევაც რო ხო უკრაინული და ამარა იმათ პირიქით ორი თურქეიდან ყოფილა ჩამოსული და სხვა ანუ არ ეძებენ მაგენე არა აქვთ მიზანი რომ რაღაცნაირად შეთითხნონ ეს უკრაინული კვალი რეალურად ეძებენ ახლა უკრაინული კვალირატო იმდა ახლა უკრაინა არის პლაცდარმი რუსეთისაც და აყდეკოთ ეხლა მე იმას კი არ ვფიქრო მარა უმოერთმაიცის უკრაინის ტერიტორია გადასარევი არ ეგეთი რაღაცისთვის მოსამზადებლად გასაგებია მაგრამ რო აბრალებენ უკრაინისკენ მიდიოდნენ როგორი უნდა გამოივლოთ ეხლა ამ ხელაქზა და ვინ გააჩერებდა მაგა დაჭერეს гараჟე ხო ეს რაღაცა მე ჯერ გერ არ მჯერა რომ ეს 4 კაცის schade nilia დრამხედა შენობა შენ 17 წულში ვერ და რაღა მაგრამ ეს მე მგონი ეს 4 არის ვისი დამკვეც გამეტება უნდა და მაგიტო gausha მაგзит რო ანუ ძრუს ამიზნეები შექმნეს? არა, ძრუ არა, მამაგენი ნამდვილად მონაწილეები არიან. ხო, ძირითადი ანუ შეინახეთ ძირითადი შე შეძირითადი ბირთვი რომელსაც მოაწყო, რა თქმა უნდა, შენახულია. აქ არის მეორეს აღშრევა რუსეთს, თუ არის ეს სერია ტერაქტების გამზადებული. რუსებს ხერხთ რა საინტერესო ყოველზე მეტი, თუ ეს სერიაა ტერაქტების, რომ ისე გამოიყლიონ რეალურად რო ჩაშალონ ამ ინტერაქტების სერია, იმიტომ რომ ეხლა ეს ძალიან ძიმე ფაქტია, მაგრამ ისეთი არ არის რომ შეარყიოს ამ ხელosal სახელმწიფომ, მაგრამ თუ სერია სერიულად წავიდა, მაშინ რეალულ შესაძრობას უქმნის. ლევან, ძალიან საინტერესო ვერსია გაშერდა ზოგადად, რომ თითქოს და ეს ამტერაქტის უკან შეიძლება а, так вот, дгарიყო ამერიკის შეერთებული შტატები. იყო ესეთი, აი, შესაძლებელია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აქტიურად მიიღებდა რუსეთშიテრაქტში მონაწილეობას. შენ ხაზი გაუსვი, მე რა გარ გააგძლეს ხაზი, ეს იყო геоპოლიტიკურიテრაქტიო. და ამიزان სიმсахურებოდა. თუ ამერიკა იყო ჩართული, ანუ უკრაინელების ხელით па им ускан шემквети иго, маши ра мизансамсахуребота эс геополитикури теракти. эс геополитикури теракти м рам рам рандомნიმე миზანი ქონა. პირველი ხა დესტაბილიზაციის სურვილი რუსეთში, რა თქმა უნდა, დესტაბილიზაციის სურვილი ხელისუფლებისაში რუსეთის, ეს ერთ-ერთი რა თქმა უნდა, ერთადი მიზანია, მაგრამ მე მგონია მესეჯებია მესიჯები და ვექტორის მტრიალება. მესიჯები და ვექტორის მტრიალება რატო ეგრევე იძახიან ყველა მერთხმათ, რომ ეს არის დაიში? ზერ ნუ აბსოლუტურად ყველა მეგრევე განაცხადა, რაღაც ნახევარი საათი არ გავიდა და დაიში არის. რა არის CNN-მა 10 წუთი გამოაცხადა, ნამდვილად არისო პირაქტი ჯერ კიდე მიდიოდა, რომ გამოაცხადა ეს. რომ ეს არის დაიში, ისინი არიან ტაჯიკები, რომ векторе შეტრიალდეს ცენტრალურ აზიისკენ. તો როგორც ხედავთ, ცენტრალური აზიისკენ იწება დიდი ბრძოლა, რადგან მინდოდა მე დრომონდელი გადაცემა ამེxcsნა, ну, ай геополитиკურ საერთოდ რა ხდება, ნუ ჩვენ დეტალურად უқуრებთ რაღაცებს დეტალურად ვიხილავთ. დეტალურად კი такტიკურ სურათს შევედავ და არა სტრატეგიულ სურათს და ჩვენ ახლა სტრატეგიულ სურათი შევთავაზოთ ჩვენს телеმაყურებლებს მაშინ. ნუ ყველაფერი იქნება great game ор гранд гეიმ დიდი თამაში ხო ხო დიდი ჭადრაკის დაფა ბゼ ჟი ჟინსკამდე მე ვიძახი ეს არის მე 19 საუკუნის დასაწყისი მაკინდერისა უხოფერი მაკინდერი ეს მე 20 საუკუნე დასაწყისი მაგრამ დიდი თამაში არის ბრიტანეთის იმპერიის და რუსეთის იმპერიის დაპირისპირება ну про адриа ხელ პეტროპიროლის ძროიდან ითვლება მაგრამ რეალურ რეალურ დაპირისპირება საიდანაც ითვლება რო დიდი თამაში არ დაწቀბული ეს არის 1827 წელი. დაპირისპირება ხდება ძირთადი წერტილი არის ავღანეთი, იმიტომ რომ რუსეთ რუსუ რუსეთის იმპერიიდან ავღანეთი არის ზღარი ქვეყანა ინდოეთის ممართველებით და ბრიტანელები რომლებიც ინდოეთში უკვე განლაგდნენ აფغانეთი არის ზღარი უკვე ცენტრალური აზია შესასვლელად. ანუ მანდ იყო ორი ჯაშუში, ერთი ბრიტანული, ბერნსი, და მე მეორე რუსი, რუსი რა პოლნელი იყო, ზარმოშედვიტკევიჩი ან რომლებმაც აწარმოეს აფغانეთში ეს თამაში რა, რუსებმა მოუგეს. რუსენ amalgamation-ს და მან შეჭერდა და ცენტრალური აზია დარჩა რუსეთის იმპერიას. მაგრამ მე ეს უკვე თეორია და მე მე ვთვლი რა ეს აბსოლუტურად კლასიკური თეორია და ეხლა ახალი არაფერი არა, ამიტომ ჩვენთან საქართველოს მეური მწოდნია ამისი. მაგრამ მე იმის განმეორებას არ ვაპირებ. მე მინდა ავსახო anu ეს იგი heartland-ის თეორია マგინდერის და მაგის მეორე განვითარებული უკვე Spykman-ის თეორია Rimland-ის და ну маקורევლისაც ალბათ ავხსნით რა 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 არის ხوار გამოვიტანოთ ეხლა ხო მაგრამ მე მინდა გავავცელო ეს Azri დრეციトゥაცის ეს იყო დაწერილი მაშინ როდესაც რუსეთი და დიდი ბრიტანეთი იბჯოდნენ ერთმანეთთან შუააზიაში ბატონობისათვის და ეხლა უკვე სხვა სიტუაციაა ხო ეს ეს გძელდება მაგრამ ეს როგორც გითხარეს საბაზისო თეორიებია მე თვლი კლასიკური თეორიებია მაგრამ განვითარებადია და ცვალებადია ეს თეორიები იმით რომ იცლება ზამბერო სოფლიოში მაგრამ როგორც ღერძი ა ამიტომ მე ვთქვი ის პირველი პირველი დიაგრამა გამოიტანეთ ეკრანზე თუ შეიძლება. ჩვენ დავინახავთ? აა ჩვენ დავინახავთ, ოღონდ აქ არ გამოჩდება. მაგრამ ჰარტლენდი არის და ქვემოთ არის რიმლენდი. შავთეთრი აუდი გამოსახულება. ხო. შემიძლია განახო. მე და მან אחרי რო ნახური რომელიც გამოტანილი. ჰმ. ხო, ეს Hardlandy, Hardlandy. მა მა მაკინდერმა აღწერა Hardlandy ეს რა რა უკვე მე მე მაინტერესო რომელია рука, ხო. Hardlandy მაკინდერმა აღწერა Hard Gully Land Miца რა, რომ ეს არის мицის გული, დედა мицის გული არის хартლენდი და хартლენდი ხდება ძირითადი ქარტმის ობიექტი რა ხო мизанი. იმიტომ რომ იყო, ესე იგი, хмелетис залები імперії და იყო згус залები імперії რა эх, рато вариэс британეთი განვითარებული და რუსის სახელმწიფო იყო, რუსი სახელმწიფო იყო, ეს ესპანეთს ებჯუდა და დაამარცხა ესპანეთს. და згоა იყო ტრანსპორტი, згоა იყო ვაჭრობა და згоა იყო сісрафе, სიჩქარე, მოცულობა. ყველაფერი და ამიტომ ეს ქვეყნები განვითარდნენ უფრო მალე. то უფრო ჩქარად განვითარდნენ ვიდრე მიწაზე დალაგებული ქვეყნები, რომლებიც ჩამორჩნენ ამat პერიოდში. მარა, ах მაკინტერი უკვე ਇਸ პერიოდია, როცა განვითარებულია რკინიგზა, აвиаცია. ასე შემდეგ და მაკინტერი იძახის, რომ ძირთადი აზრი ამ თეორიის, რომ ზღვის ნოაკა ასლებსზია გაწერილის არ არის, რომ ზღვის ქერნები წააგებენ, იმით რომ ამ პროგრესის განვითარება ის რაც იყო პრობლემა მიწის ქვეყნებისთვის ეს პრობლემა აღარ იქნება კერკენიგზა ყველა ტექნოლოგიები უკვე ახალი ტექნოლოგიები ის მანქანები კერკენიგზა დაწარმოებს ხო ამიტომ ესე იგი მაგას აქ ნატკომი ესეთი რამე რა ესე იგი ვინსპლობს აღმოსავლეთ ევროპას is flops heartlands. Vince flops heartlands heartland-ი თクイდ რაც არის. is flops uh, sophlio konzuls. sophlio konzoli არის ევრაზია და აფრიკა. ე ბატონო. Vince flops sophlio konzuls is flops sophlios. ე ბატონო. ამიტომ ეს ა პრიორი ангლოსაქსური სამყარო, გეიგე რომელიც ვინარი აგრესორი. არა კარტლენს მიზანი იქით. არაფერში ერთადერთი იქით თუ მიდიან იმათ ტერიტორიებზე, ანი მათ მაკონტროლობენ და არ იმარტო თავისდაცო. იმდრო კოლაფერი არის ჰარტლენდში. ესეა მოწყობილი ეს ჩვენ კი აღაბრალებდნენ, რუსები კი აღაბრალებენ ესენი თითონ თავიანთ სტრატეგიაში. ნუ მაკინდერს არ ქონა ეს ბოროტად გამოყენებული, მაგრამ ნატომ ეს გამოიყენა როგორც ძირითადი კონცეფცია, რომ ჰარტლენდი არის დასაპყრობი. კი ბატონო. ანუ ესენი იწრობენ და არა და არა ჰარტლენდის მაკონტროლებელი იწფროს არაფერშე არ შეერდება დანარჩენი მაგას. акиან არის ყოლა პრობლემებია და ყოლა კონფლიქტის ახსნა. იმიტომ ჩვენ რო ხედავ რო ეს არის აქ ამ ამ წერტილში აგრესური. ეს არის მარტო ერთ ეპიზოდში სანახავ. შენ აგრესიას უნდა შეხედო, ძირში დევს აგრესია. აი ძირში დევს რომ იმა თუნდაც რო და უბრალოდ ხარტლებს. ხო, ნუ ეხა, მე მახსოვს სახელმწიფო დივანი, ხალბატონი, აღარ მახსოვს, გუარი ვერ გავიხსენე, რომელიც გარდაიცვალა. ахор гагаხსენდება რომელმაც განაცხადა რომ араკანონიერიაო როცა რუსეთიო 2-3-სო სოფლიოს სასარგებლო ზიაღისეულის ფლობსო რომელიც კარტლენჯი მდება რეობს და თანარჩემ სოფლიოსო არაფერი არ აქვს ხო ყარი დამავიწყდა સુკანი კალბატონი იყო სახელმწიფო მდივანი ეს პოლონი ლიბრაი პოლონი ლიბრაი კი ბატონო брошка вироу кварта, ходо ვერ გავიხსენე. ეხა თუ შეიძლება მეორე სლაიდი დადეთ. მეორე სლაიდი თუ შეიძლება გამოაჩინეთ. хартленდი э цвалебаді. э ეს ფორმა хартленდის ყოველთვის იცולה რა, ემიс მიხედვით რა, ხო, ეს ყვითელი. რა геоპოლიტიკური სიტუაცია ხდება მსოფლიოში რა. parti anu o, titon guli rcheba qovoltvis mara titon a, am gulis dasatsavat am heartlandis zonobi khan pataravdeba khan diddeba kho rogorz <gulis> guli ikumsheba da partovdeba ra kho amis am mere n, uh, uko uh, uh, maginderes teoria gaagdzela zot da korektireba gaaketa imdro kero arasore igo imdro akhali ahal, vitareba uh, agmochta a uh, spyk menma romalmat chemoitana rimlendis uh, teoria a uh, rimlendis teoria ras nisnos titon makinders konda eseygi hartlendi mere shida nakhivar mtvare da garenakhivar mtvare es shida nakhivar mtvare kho uh, uh, aman gavtsel rogorz rimlendi da es rimlendi a uh, uh, практикулат, э, римлендзе მუშაობა. ის римленდი ווא ნახოთ, რა მესამე, მესამე. Римленდი, наჩვენებია ახლა. ხო, მესამე, მესამე დაიცეკა. მესამე ჩაგურთეთ. ხო, ის римленდი იყო მესამე. э, დაიცო ფოტოები სანდორი. აქ არის, ხო. და э, და იримленდი. ხო. римленდი. ხო, და ეხლა მე-4-ე მე-4-ეც სადაც აი, სადაც ეს ნახევარ, э, ნახევარ ოтвореებია. ану эй батонო მე 4 არის ხო რა რა სიძლევ როგორ მოერიონ хардლენდს რა ანუ რა სტრატეგიით ხო რა სტრატეგიით ეს უკვე ნატო სტრატეგია რასაც დღეს ხედავთ ჩვენ მარტო დღეს არა და დღეს განვითარებულია ეს არის რომ რიმლენდი უნდა შეכნან ისეთი რომელიც დაანგრევს хардლენდს ძيبატონო ანუ გააძლიერო რიმლენდი გაძლიერონ რიმლენდი კი არ დაიმორჩილონ რიმლენდი. დაიმორჩილონ და გააძლიერონ. დიახ, რიმლენდი, აომონ ჰარტლენდ. მე ბატონო. ეხლა ეს თეორიები მოუს პოსტალინმა. სტალინმა რო შეკნა ბოლომდე რომ გაამაგრა საბჭო და კავშირი, რიმლენდი საერთოდ გააქრო. მე ბატონო. აღარ არსებობდა რიმლენდი. იმიტომ, რისგანაც აპირებდნენ აღმოსავლეთ ევროპისგან და საცინანად გორ კალეში. ეს უ ყოველ フェი შეეყвана ჰარტლენჩი. პრაქტიკულად ან ჰარლენდი ჰარლენჩი არ შევიდა ჰარლენდი ასეთ ის მეც გეოგრა პლუს-მინუს გეოგრაფიული ცნებაა, მაგრამ ჰარლენდის დამოკიდებულებაში და პირდაპირზე დააყენა, ესე იგი ჰარლენდი ოკეანისტებთან, anu given NATO-თან. anu es sashaolaba rimlendit mushaoba, hartlendis ina undek stalmamuspo. es edgas abchura gavshiri ეს第二 მომავალი იყო საბჭოთა კავშირის, იმიტომ გამაგრებულად იყო हार्टლენდის დაკავება და თვითონ პროგრესი და განვითარება, ახლა შენ ხო წარმოგიდგენი, საბჭო კავშირი არ დაنگreულიყო. დღეს რა ალიანსიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი მიიღეს תקيده აღმოსავლეთ ევროპისგან მიიღეს რიმლენდის შესასები დამატებითი დამატებითი ქვეყანა ხოდა ანუ ეხა ჩვენ რატო ვართ ამაში გართული ეხა თუ ჩვენ ვეძებ ჩვენ ადგილს ჩვენ სადა ვართ და მადლენ олბრაიტი ხოლერ გავხსენ ყველის სახელი რო დაგავიწყდება ეგრე მომივიდა. გენ თუ მადლენო უბრაიცი ამოყა, პოვალდილა სხვა sakitkhia. აა ხოდა, მმ არა, მე მგონია ჩეხი ებრელი იყო მაგ. ნუ რა მნიშვნელობა აქვს, ეგ იყო მადლენო უბრაიტი. ანუ დღეს რაც ხდება, ანუ NATO, კაი, რომელს ასახავს ოკეანისტებს, ოკეანისტებს დიდთანი და ზირითაディ გამტარი არი ангლოსაქსების ინტერესების. აა დიდი თამაში დაწቀულია. ეხლა მარტო ბრიტანეთი تამოშობს ამ დიდ თამაშს თუ ангლოსაქსები მclientX თამაშობენ ამას დიდი განსხვავება, დიდნიშლობა არ აქვს, მაგრამ მე ვთვლი რომ მაინც მაინც არის ბრიტანეთი არის სათავეში ყველაფრის. აა ყუნის აა ბოლო პერიოდში გასტრაფოთ და სერიოზულად ამ რიმლენს რა. ა აქ ნიშნობა არ აქვს ევროკავშირის შედიხარ თუ არ შედიხარ ხო მაინც რიმლენდში მოხვდები შენ რიმლენდში ხარ ანუ შენი ფუნქცია არი განვითარება კი არა ბრძოლა ჰარტლენდთან რომ განვითარდნენ ისინი ამიტომ რიმლენდში შეყვანილია ესე იგი აღმოსავლეთ ევროპა და ეხლა რა პროცესები ხდება ჩვენთან? აი პრობლემა აზერბაიჯანის. რატო აწუებავ მთელი დასავლეთი აზერბაიჯანს? რატო გვაქვს საფრთხე სომხურ აზერბაიჯანულ ომეს? დასავლეთი თulis, რომ საქართველოს ოგერიმლენჩია. აა არ არის ხალხის მენტალიტეტი არ არის რიმლენდური ხო მაგრამ თარტული ხალხის მენტალიტეტი არანაირად რიმლენდური არ არის აა რიმლენდურია უბრალოდ ხო მაგას ვიძახი მაგრამ დასაულ თვლი ზო საქართველო უკვე რიმლენდშია რა ზასონხელსაი ყურები თეკაჩებიან რიმლენდში და აზერბაიჯანი არემორჩილება არ მიდის ამ რიმლენდში ამიტომ არის ზეცოლა იმისთვის რო აზერბაიჯანშია აქ დოლრიმლენდი კი ბატონო ეხლა სად სად უჭერდ სად უჭერდ იმიტომ რომ როცა არის хартლენდი და რიმლენდი რო დაიწერა მოთამაშეები იყვნენ ბრიტანელები ამ ანგლოსაქსები გერმანელები და რუსები კი ბატონო გერმანებს ხა თეორია ჰქონდათ хаઉસ ხოფერის კი რომელს ეცინა აღდეგებოდა და ზيرთადად ხო გადავიდეთ რომ ეს ეს რასაკეთებდა გერმან ჰაუსჰოფერის თეორიით ესე იგი ღერძი უნდა ყოფილიყო იაპონია საბჭოთა კავშირი გერმანია კი ბატონო აი ეს ღერძი ანგრევდა მთლიანად და ამიტომ ზირთადად საკითხი იყო რომ დაცხეს და დააცხობინეს ერთმანეთს რა გერმანიას და საბჭოთა კავშირს და პლუს იაპონიას კიდე ზევით რა და ამ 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 ღერძის აი რა ძმა დაიწყო აღდგენა ბოლო პერიოდი რა გერმანული რუსული ურტიერთა და აღწევა ეს ეს ამიტომ, მათ სატენებსზე არა უკვე სუწყვა პროცესი მიდიოდა გერმანიის. დაიწყეს ისე მოსულებაში შტოლცი მოიყვანეს და რუსეთიც უკვე უკვე იაპონელებთან იყო კურილის კონძულებზე ყველაფერი თუ არ lagsdebuda, მაგრამ სერიოზულ დიალოგში იყვნენ და პქროეს ეს თამაში. ეს ისევ დაანგრეს Haushoferis ღერძი და მიადგნენ Rimlandis მნიშვნელობას. ანუ ესე იგი, მოეთ აზერბაიჯანთი 2 დღეს ეს უკრაინისონ მაგისტრი შეკდებოდა. როგა ეშენებინათ ეს ხაზი და აი ეს ქვეყნები, პოლონეთი, ბალტიის ქვეყნები, ნახევარი უკრაინა, იმიტომ რომ საინტერესოა რომ თვითონ ჰაუსჰოფერს ნახევარ დასავლეთ უკრაინა შეყავდა იმაში აქეთ სამყაროში. და აღმოსავლეთ ტობ და ჰარტლენჩი ანუ მაგ ზუსტად მანდ მაგ ზღварზე უნდათ, გაჩერდნენ. ანუ იქ გარკვეულია. იქ ხო ვიცით, რომ 10, 20 წელი იქ ძროა არ იქნება რა. ანუ ეს ხაზე უკვე აშენდა ეს ქვეყნები დაალაგეს ანუ რიმლენდის ანუ 하틀ენდამა დაიწყო თავის ციხეს იმાગრის აშენება უკრაინის საზღვარს. აბსოლუტურად. ეგრეთ წქვა. Харлендс ესეც ქია ციხეს იმાગריה. კი ბატონო. რომლის დასანგრევა რიმლენ ამათმა უკვე თვითონ ააშენეს ეს კედელი, მაგითો დაიწყო უკრაინის უმი, რომ ესე არ შემოსულიყო რიმლენდის სიღმეში შემოვიდა. ეხლა რომეუნებიან ხოლმე რაი ნახე ის აგრესორი ის არ არის აგრესორი და რამ და დაიწერა კანონიერად ქვნიდნენ რიმლენ რიმლანც რა რევოლუციები რა არის ხო ხო ტექნიკო ხო ოკანონო მოქმედებიც გადაი გადაი ორგანიზებული რომელიც ქვეყნის ძალაუფლების შესადგენად არის რა რა თქმა უნდა ანუ აბსოლუტურად რა არა კანონიერად იქნებოდა ეს რიმლანდი. ამიტომ ჰარტლენს რჩება ერთი რჩება. გინდა ჩვენი ამბავი რა? აფხაზეთი دوسეთ დარჩა ჰარტლენში და დააკავა ჰარტლენში რა, იმიტომ ჩვენ წავედით რიმლენდში. ჩვენ რიმლენდში გზა გავატარეთ. ახლა აზერბაიჯანი. აზერბაიჯანი არ უნდა ამ რიმლენდში, იმიტომ არ უნდა რომ იმიტომ სასხwxrპლო თხარშენ. საახერплу თუ დღეს თუ არ გაاومეს შენი ფუნქცია რო სუ დესტრუქცივი ე ამათი ბოლო მიზანია ჰარლენდის დათრევა ანუ შენი ფუნქცია დღეს და გაჭერენ კнопკაზე თუ ხვალ და გაჭერენ ეგ იგი შენ ფუნქციაში ხარ შენი ფუნქცია მარტო სხვა საური აზერბაიჯანე ამაზე არ წავიდა ამიტომ მიდის ესე იგი ზეწოლა მაგრამ აქ კიდე მეორე მომენტია რომ ის რიმლენდი ангლოსაქსებს რაც უნდათ ფლატესი აღარ გამოდო ну то машина ай дит тамошს რო უბრუნდებით, ხო? იყო ბრიტანეთი და რუსეთი, მე არა ამერიკის შეერთებულის. ხო, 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 კი, მაგრამ ამერიკას მეკვლი ბრიტანეთში. ეს геоპოლიტიკურა და ერთმანეთის რაღაც კონკურენცია ექნებოდა, მაგრამ სტრატეგიული ვექტორები ამათ ერთია თუ ერთად ალაგებინ. მაგრამ ვინ იყო? იყო რუსეთი და ბრიტანეთი, ხო? ეს მარტო პირველი მსოფლიო ომის მერე ამერიკელები გამოჩნდნენ. და მეტი მოთამაში არ იყო რა სერიოზული. იყო ისეთი დაშლილი სუსტი სახელმწიფოები. ეხლა ჩინეთია, ინდოეთი და სხვა. ანუ ჩინეთი იყო, ისა რა ქვია, ობიექტი, ობიექტი ხო? ინდოეთი იყო ობიექტი. დაנגროული ოსმანური იმპერია იყო ობიექტი, კი ბატონო. ეხლა ამ თამაშში, ამ რიმლანდის შენებლოში აქედან დადგნენ უკვე უკვე ობიექტები არა და ირანს ასევე განადგურებული იყო მაშინ. ირანთან მოალტი, ირანიერე, საერთოდ ეს ირანმა შეაკავა ფაქტიურად გრიმლენდის განვითარება ირანმა რა. ხო, ანუ ესე იგი ესენი გახდნენ უკვე სუბიექტები და არა ობიექტები. ანუ ესე ადვლოთ აქეთ არ არ გამოს ეგა ბრიტანეთს სულ უნდა მე რა მინდა იცი მე მინდა დაუბრუნდე რუსულ ირანს ხო? ეს რომელი ჩვენ გვეხება გიულისტანი საათას 13 წელს რო დაიდო ხელშეკრულება გიულისტანის ყარაბაღში ეს ოფელი სადაც ირანის და რუსეთის შურის დაიდო აჰ ხო მაშინ ჩვენ გავთავისუფლდით ირანიზგან ჩვენ, სასომხეთიც და აზერბაიჯანიც გადავიდა რუსეთთან. აა ამ ომში რუსულ, ირანულ ომში ოფიცრები ბრიტანელები იყვნენ. ბრუსემ მარციცოდნენ. ესეი როტყვე ჩა ჩაუარდნენ, მაგრამ თუ თორმე ბრიტაინი თეონება იქ. ხო და ირანმა მეერე მოახერხა ბრიტანული იმპერიიდან დაღწევა. და გადაწყვიტა ეს გვილუსტანის ხელშეკრულება და დაალაგა რუსებთან ურთიერთობა. დღეს პრაქტიკულად იგივე სიტუაციაა გვაქვს. ანუ მე უკვე წარმოომიდგენია რა, სამავლოთ როგორ ასფიქრობს ირანი და რას ფიქრობს რუსეთი. მაგის პროექცია შეიძლება რომელი წელი იქნება აზრით რას მე ვფიქრობ, რომ გიურისტანის ხელშეკრულების, ადასინჯვაზე არა, ადასინჯვაზე კი არა, პიროებებზე მივა. ნუ, იმ რეალობიდან გამომდინარე, დღეს ახლა რუსული იმპერიაში არც აზერბაიჯანი არ შევა, არც საქართველოს არ შევა, იმდრო კონსტრუქციებიც სხვა იყო, მაგრამ გავლენი სფეროები დარჩება როგორც გიურისტანის, როგორც გიურისტანის ხელშეკრულებით არის. აა როგორ ფიქრობ ლევან, აი ახლა ამ სიტუაციიდან რა ცხ ახსენი? Hartland Rimland-ის დამოკიდებულებიდან إيران მაშია შერულო თუ არა, აა შემაკავებლის, ანუ Rimland-ის განვითარებაში საკმაოდ ესეთი აა აიათოლა ჰომეინის რევოლუციაა საკმაოდ ესეთი პრაგმატული როლი შეასრულა, რომ Rimlandი ვერ განვითარდა إيرانის ხარჯზე. ეხე მოვალსად. ეხე ჩვენ ისა დაუბრუნდეთ, Seiten schon von Prinz der Ayatollah Khomeini. ასაბრუნდეთ. ხო. ანუ ეკი ნახოთ geberton a modi tren tsavidet ukan es aritsuleba ვალხას მე დავქოვი. არა, მე და დაგიტომ მოგყვები მაგ მსჟელობაში. საბაზის. არა, ლაპარაკობ იმას გიორგი ვაშაძეზე და იმას რა ქვია, ხლაბეიშვილზე. საბა საბაზისო სიტუაციები არიცლება სოფლიოში. კი ბატონო, გეტავ. ჩვენი ამ ამოცანა დღეს ჩვენი გაგება რომ ამ საბაზის სიტუაციებში ეს მოարգოთ დღევანდელობას, დღეს რაფერცსი. და გავიღოთ საქართველოს რაბედი ემუკრებო. აი ნახე აა Павла -e -e I. Депс Наполеон Боонапарт. ხელშეკრულებას კი ბატონო. და მიდიან ინდოეთზე. ესე იგი, კავკასიაში თუნა შემოსულიყო франგი და შუაზით უნდა დასულიყო რუსი. ნი ბატონო. 20000 კაზაკების კორპუსი უკვე გზაში იყო. რანგები უკვე ემზადებოდნენ გაძმოსასმოთ ინდოეთის ინდოეთიდან ბრიტანელებს გასაყრელად. რაკუნეს პავლე I მოკლეს. კი ბატონო. და ეს ყაზაკების ჯარი გაჩერდა ქართლესხელი ურევია იაშვილი იყო გენერალ-მაიორი მაგანდა არტყაპიროлма პავლე I-ს. და მეred დახჩეს. сходно шёрс меуре картели павлэс сусапарлеси фаворити იყო ეს იყო ივანე კიკიანი რომილ ცნობილია ივანე კუტაისოვით და ეს კუტაისოების დინასტია მაકેდან არი წარმშობილეთ რა ხო და ანუ იქაც მონაწილეობა გვაქვს ამ ხო მოглა ყველა ქართულობელ ქართულობელ ხო და აი ესე ბრიტანეთმა გადაირჩინა თავი კი, ფრანგულ რუსული ალიანსისგან კი არა უკვე აბსოლუტურად ერთი ან შენ წარმოიდგინე რუსეთის იმპერატორი, ნაპოლეონი, ისტორია როგორ რა ისტორია წავიდოდა წარმოგიდგენია. და აგერ შენテრორისტული აქტი.テრორისტული აქტი პავლე I-ი күტება და ბრიტანეთის шპიონები, რომლებიც იყვნენ, ატრიალებენ ისტორიის ბორბალს, ასე Ano, prangis momenti Rus'ebtan shekris anglosaksebis gasacheerblot, rogorci qo isrchebo. Akhenan gamomdinare, m ayam matritsaze, romolze ts'oebit ra, rogor aigeba es qolapheri, rogor dalagdeba, t rasigme shi vart tsuen shesuli. Ekhe tsuen tves ari zaintereso tsueni kvegana. Tsuen sadvar. ხო, სად ვარ, Rimland-ში ვარ, Heartland-ში ვარ. თუ მაგად გასაყარზე ვარ და საიდან რა საფთხე გვემოკრო. დღეს ვარ Rimland-ში, მაგრამ არ უსრულებთ იმ ფუნქციას, რასაც ვთხოვენ. რასაც ვთხოვენ. აა, შეხოთა შორის არც ისინი გვაწვეებია. ბოლომდე არ არ გვაწვევიან, აკრო აი ჩვენ გავაჩერეთ ომი და იქ ეხლა იმ აკრას აquireben ერთ საგითხია რა. თორე როლდომე بودат ისეთი ინსტრუმენტები აქვს რომ გაიკეთენ პროვოკაციას, გინანთ თ რომში იყვნენ. რატო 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 არ ქრთავენ. მაგათ უშ შეგვინახონ როგორც ზრიმლენდის ქვეყანა, მაგრამ ეხლა არ ქრთავენ, იმიტომ რომ ის зала არ არის საკმარისი და ჩვენ რიმლენდის ფუნქცია э э эс изолиრებულად თურშევასრულეთ, ხო? იმწუდას მოვლენ და ისეთ ჰარტლენს შეგვიქნიან, რომ მეტი არ შეიძლება. ამიტომ რიმლენდად გვინახავენ და უნdad გარიმლენდონ კლიანად კავკასია. ჯერ და ამასთან ერთად მერე ერთი ანა, ხო, ამასთან ერთად აიღონ მაქსიმალური კონტროლი შავზღვაზე. აი მერე უკვე ლოგისტიკურად, ну хоть что база шеנדება დიდი ამერიკული რომინეჩი რომინეჩი კონსტანცის გვერდით ასე შემდეგ ანუ ეს არ არის ერთ დღიანი ერთ წლიანი ან 5 5 წლიანი აი ეს პოლიტიკა არის რომ ეს ეს ბაზა ეს ამერიკული ბაზა ეს ამერიკული ბაზა არის იმისთვის რომ შეკრას ზედა натиლი რიმლენდის ამ ქვედა натиლის რიმლენთან და ლოგისტიკაც მაგია მაგია ხო ჟი პარომ პარომი შენი პარომიც დადისეთ ხო იარაღის წამოსაღება არა არ დავდივარ ჩვენი იარაღი დიქციონერი კონტრაქტური დაგიდონ მე ვერ წარმომიდგია უარი რომ უთხრა არა მგონია მაგრამ ესე იგი რა არის ჩვენთვის საფათო გერმინა ყოველას უთხრა ხარტლენდი აღარ არის ეს ერთიანი იმპერია ხარტლენდი ის ხარტლენდი რომელსაც ხედავთ რომელიც უნდა შეიქმნას ხო ну титан сауკونهები თავის იმას გეგმებს წერენ რა მაშინ იმპერიების იმპერიშემადგენლობაში უნდა იყავი და ესე იყო ყოლა. ეხლა хартленდობა იქნება ალბათ გამაგრებული სამხედრო და ეკონომიური კავშირები. მაგრამ სუვერენიტეტი. რა თქმა უნდა სული სული სუვერენიტეტი არავის არა აქვს, ხო, მაგრამ სუვერენიტეტი რომელიც ა რა ეხება 하틀ენდის გამაგებას ხო ისquela 하틀ენდის მონაწილეს ეკნებ ანუ საქართველოს დგას ისტორიულ განაყარზე რა 하틀ენდში აქ ევროკავშირი ნატო და ესენი სულ სხვა რამე 하틀ენდში დაუწებით მდრომე მაშინ საქართველოს 하틀ენდის ქვეყანა თუ გავხდები დრიმლენდი რიმლენდი კიდემინდა ხაზი გაოუსვა რომ ეს არ არის ძირითადი ангლოსაქსური სამყარო სადაც ამ თავის სამყაროში კიდეს სანაპირო ქვეყნებს თვლიან ანუ გინაცივი გერმანია იგივე საფრანგეთი აქეთ ეს სხვა სხვა ცივილიზაცია არის მაგათვის რიმლენდი სხვა ცივილიზაცია და ჰარტლენდი სხვა ცივილიზაცია ანუ ამ საშოლო არა სტაბილური ჰარდლენს მას აქვს ცივილიზაციაში უნდა დაურჩეთ, რასაც ქვია რიმლენდი. ანუ სუ ყოველთვის უნდა იყოს ინსტრუმენტი და ერთადერთი მიზანი არის შენი, რომელსაც გაकीसრებს ოკეანისტები, შენ გაकीसრებენ ჰარდლენდის დასამარცხებლად, ჯგუფურად. ანუ აი საქართველოს ბედი და სტაბილობა, იქნება დამოკიდებული მაგაზე რა. Hartlandis monatsilevi iknebit, sats Azerbeidjanss unda ro Hartlendi igos. Sadats Chu aziis kveqnebs, miu khedava dro unda dro Hartlendi iqnen, gaige. Awganits repozitsia ukavia shenia, Hartlendis ts'evroba unda tu Rimlendis. Bolo period, bolo bolomovlenebidan gaumdinare ro dos Amerika. Ano amerikanebi gaiksen ikida. Ainache, ubrundebit ამ დითამაშს რა. ხო. ავღანეთი იყო აი ბაზისი რუსების და ბრიტანელების. რუსები ცდილობდნენ ავღანეთი წაიღონ და გაამაგრონ, არა ფიზიკურად, არამედ ის ვინც ყავდათ, რომ მაგათი მხარდამჭერი იყოს, როგორც შეмკავებელი ბრიტანელების. აჰა. და ბრიტანელები ცდილობდნენ ავღანეთი როგორც პლაცდარმი ცენტრალური აზიის ასაღებოთ. ანუ ავღანეთს ეს ფუნქცია დარჩება. ჩვენ ისტორიაში კიდევ ნახავთ ავღანეთში ჯარების შესვლას. არ ვიცი ხა მე მერლინ მო რო არ ვიცი როგორ გვისვას კითხვას, მაგრამ სურათი მაქვს მოგვიგზავნოთ. ხო, ჩამოგითალოთ რომელი ქვეყნებია, რევლენჩი და რომელი ქვეყნები იქნება ჰარტლენჩიო? მე დღეს ვერ ჩამოგიტვლებ. მე ვიძახი, ხო, იმიტომ ბზოლამიდის მაгазиზე. მე ვიძახი ტენდენციებ ზე. მაგალითად, უკრაინის ომმა, ხო? შეაჩერა, ხო, ну, ეხლა მე მე ვიცი რა პროპაგანდა რა არის. შეაჩერა ოკეანისტების რიმლენდის ბოლომდე რუსეთის საზღვრთან მიყვანეს. ანუ, აა უკვე მე წარმოვიდგენია რომ ნახევარი უკრაინა იქნება რიმლენდში და ნახევარი უკრაინა იქნება ჰარტლენდში ესეც უწერიათ ესეთ თვითონ კიდე მაკინдерს იმას თვლიდა და ამას არ თვლიდა ფანტაშორის აი შენ რა თეორიას ეხლაan ვითარებ ხო მაკინдерის хауსખોფერის და ასე შემდეგ ეს თეორია სხვას ხონა ერთაა გადამღერებული ზვისგნე ჟეჟინსკის დიჭადრაკის დაფაში ხო თითქმის თავიდან ბოლომდე განხილულია ეს რეგიონი. ხო, მაგასაც მაგის ბაზეებია. კი ბატონო, მაგის ბაზეებია. ხო, მაგრამ ჩვენ ახლა რითივიჯობი ვართ, მაგინდერს, სპაიკმენს, ეს is beginner ჟენსკი. ზრó ჩვენ ცოცხლები ვართ და ამ განვითარებას ჩვენ ვხედავთ კიდე საფვითარო. და ვადევნებთ თვალყურს. ანუ თუ სწორედ ვიღებთ ხო, მე იმას არაფერს არ ვარო კოორდინატების სისტემას თუ სწორედ იღებთ სიტუაციას ვაკონტროლებ. მალხა ზრა ზრი მინდა მოვიტანო. მე იმას ამ არცერტის თეორიას არ ვარ ყოფ, მაგრამ ეს თეორია ისეთია, გიგე? ისეთი დრეკადია და ისე ვითარდება თვითონ და განვითარებები აქვს რა ზრო, ამას რო დაეღმო და მარტო იგრაწერია ესროილაპარაკო, ხო ჩარჩენილი ხარ იქ. იბატონო. ეს ბაზისი რა იღოდე, აკვერდებოდა დღეს როგორ მიდის? დღეს რა ინსტრუმენტებია? ეს ბაზისი რა, კოორდინატების სისტემა რა, აი წარმოიდგინე რომ ამ კოორდინატების სისტემას ეს არის მუდმივი, მაგრამ მოთამაშები იცვლებიან პერიოდ. ხო, მუდმივი არის ვექტორები, ვექტორები, მიმართულების, ხო? ოკეანისტებს უნდა თარლენტის დათრევა. ხო, და თარლენტის გვიძირითა და თმენ სახელმწიფოა. სახელმწიფოა. იმითო რო თვლიან რომ მომავალი იქ არის და ის ზღვის ტექნოლოგიები რომელსაც მაგათ უპირანტესობას აძლევ და აღარ აძლევს, იმძრო განვითარება ცივილიზაციის ისია, რომ ხმელეთის ქვეყნები და ხმელეთის გაერთიანებები უფრო მომგებიან სიტუაციაში იქნებიან სამომავლო. მაგრამ ვისიც გავიხსენოთ, რომ უკრაინაში რუსეთის შეჭრის ერთ-ერთი მთავარი საკითხი ყირიმი იყო, იმიტომ რომ შავზღვაზე რუსეთს ეკარგებოდა ფლოტის ხომვის აღხილებო. დიდი greate game იწება ყირიმით. კი ბატონო, ყირიმით დაიწყო. ყირიმით. კი, მაგას მაგას უშო. ყოლაფერი მეორდება. იე. ანუ ჩვენ რას ხედავ? ჩვენ ხედავთ რუსი აგრესორია ეცა უკრაინას, ხო? ეს ის სურათი რომელსაც გაძლევენ და ეგრეთ წარი ხედავ. მაგრამ ის ძირითადი სურათი, ოკეანისტები, არიან აგრესორები და დათრევა უნდა ხარტლენდის მიწის რა, ხო, ციხეს იმაგრის აღება უნდა. ხო, ხარტლენდის და ამისთვის იყენებინ რიმლენს, გეიგე? ეს არჩანს. და მასმა მასაში ვერ გავაცლებ. ეს ვიღაცამ უნდა მოინდომოს, რომ ეს დაინახოს ყველაფერი. აქ არის კიდე ხავსოსო ჩვენი საკითხი, ქართლების საკითხი, საქართველოს საკითხი. აა რაშვებით, ზივართ და დინებას ველოდებით? თუ ჩვენ თვითონ პოლიტიკას ვაყალიბებთ? თუ ჩვენ თვითონ ვაყალიბებთ, ნუ მინიმუმ იმას ჩვენ რა გვვაწोपებს, ხიગે? ეხებოლომდე ჩვენი გადასაწყვეტი არ იქნება ჩვენ რა გვაწყობს, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ხელის შეუწყოთ. ან დურაკულ პროცესებს თავი გავანებოთ, გეიგე? დროის დასაკარგს და ენერგიის დასაკარგს და რესურსის დასაკარგს. მაგრამ ჩვენი ხელისუფლება يساعدს ამ რთულ პროცესებს, ეხლა რა ვიცი ჩვენ. 100%-იანი არა. ხო, მაგრამ ერთი კაცი ალბათ არის, ვისაც ეს ყველაფერი ესმის, შენ يساعدით. ნუ, ert sagt khia, ro info info ინფორმატიულად ა აწვიან მე მგუნი რა როგourdავდო თავი რა ხო მარა აი უყურე ჩვენი მთავარია ამოცანა მარა მე მანცხარმეა შენ გონია ვინც ის აწვის ვინც ინფორმაცი აწვის ის აწვის იმას რაც რაც აწკოს ხო გასაგებიააიゲდა აქ არ ლაპარაკი ჩვენ რას გამ ამას არ ამუშებს არც ის ერთი კაცი და არც დანიშნული არავინ არც და მეცნიერულად geopolitical araketebs koncepciyas, kho? Chven vitsi chveni resursi. Uh, chven gvak resursi. Mara resursis uh, ekha imkhela resursi argvakro chven gadavtsqidot es geopolitical da sadgava uh, heartlandis da uh, rimlandis zghari. Mara chven imis resursi gvak uh, intelektualurits. Ro chven uh, p'irveli miuftet chven ra gvaq'qobs, ke ig'e? და მინიმუმ 17 ნაბიჯები არ გავაკეთოთ, რომელიც ჩვენ გაგვიფუჭებს კიდე საერთო სიტუაცია, სიმთრო. ერთი საქმეა, გინდა რიმლენში შეშასულ ხარ, გინდა ჰარლენში, ვიგე? რა პირობებში შედიხარ? შენ როიცოდე, რომ შენ ხტები ჰარლენში და შენ ჩათვალი რომ ჰარლენდი უფრო სტაბილურია, შენთვის შენ დღესuan დაიწყო მზადება, რა პირობებით უნდა აღმოჩნდე იმ ჰარლენში და ვინ იქნება შენი პარტნიორი? და ვისაწყობს რომ შენ ჰარტლენში უნდა იყო. ეს სამშობლები არი გასაკეთებელი და იjde და ელოდო რომელი წალი წაგიღებს, გეიგე? წაგიღებს ბოლსდაუს ან ერთيام. აა ლევან, აი მე ძალიან საინტერესო ინტერვიუ ჩავწერე ჩინეთის ელჩთან. არ ვიცი უყურეთ თუ არა შენ ამ ინტერვიუს და თქვა დაუსვი შემდეგი. როგორ ფიქრობ საქართველოს მიიღებენ ბრიქში რომ სურვილი განაცხადოს? შენი აზრით ბრიქსი არის ჰართლენდის ნაწილი თუ არა? რიმლენდის ნაწილია. ანუ რიმლენი ნამდვილად არის. ვიღაცა წდილობს, რომ ბრიქსის საშუალებით ამ რიმლენდის მომხრეები დაასუსტოს ბრიქსის საშუალებით. არა ა ბრაზილიაც არის ბრიქსში რა თქო უნდა საერთოდ საერთოდ ანუ გლობალურად გადანაწილდა რა ჰარტლენდ და რენდის და პერისპირე ბრიქს არ არის გამოცანა ჰარტლენდის დაცვის ან არ დაცვის ა ბრიქს არ არის გამოცანა ფინანსური სამყაროს თავისკენ გადმოკაჩვეს რომელიც საერთო ჯამში ასუსტებს ოკეან ოკეანის სტეპს და პრაქტიკულად ჰარტლენსაც ამაგრებს, ჩინელსაც ამაგრებს და დანარჩენ არა ოკეანის ქვეყნებს ამაგრებს. აი ეს არის ბრიქსის დანიშნულება. ანუ შენ თუ ჰარტლენდი ხარ, შენ გააცყოს ბრიქსი, შენ თუ ჩინეთი ხარ, შენ გააცყოს ბრიქსი. ა ჩინეთის როლი ამ ახალ განაწილებაში ა ჩვენ ვხედავთ რომ ჩინეთის როლი განუზომლად დიდი ხდება ფაქტიურად შეიძლება ითქვას საქართველოს მოსახლეობა ცნელენლა გამოდის ამ რაღაც სტერიოტიპებიდან ჩინეთი რომ ეს ჩინური კეთებით წარმოედგინათ და ნელენლა ხტებიან რომ ჩინეთი გაცილებით უფრო შორს მიმავალ გეგმებს ისახავს ა როგორ ფიქრობ რუსეთ შეცესს მარტო ზალ ჰარტლენდი დაიცოს თუ ჩინელები მე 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 არა რომ ჰარტლენდი და მე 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 გეთა ჩინეთს სურვილი აქვს რომ ჰარტლენდი თვითონ დაიპყროს ჩინელს არა აქვს სურვილი რომ ჰარტლენდი თვითონ დაიპყროს იმიტომ რომ ჩინური ეკონომიკისთვის რუსებისგან ჰარლენდი მისასალმებელი იქნება ანუ მან ეკონომიურად მიაღწევს ჩინეთი და რუსი არ შეუშლის ხელს ეს უпро ნაკლებად ხარჯიანი იქნება ვიდრე რაღაცა სამხედრო ჩამდებები გააკეთოს. მაგრამ ეს კითხვა შეიძლება დასვი. ჰარტლენდის დაცვა არის რუსების. და მაგას გააკეთებს. და მაგია, ძირითადად და საერთოდ რუსეთის აზრი არის ჰარტლენდის შენახვა. გინა მეტაფიზიკური და არქვი, გინა გეოპოლიტიკური და არქვი, გინა ეკონომიური და არქვი რა, აი ესაა რუსების. ჩინეთი კამა ყოფილია მაგით რომ რუსი იმუშავებს და რუსი იბძვის ჰარტლემდის დსაცავად ჩინეც და ჩინელი და არა ჩინელი იმით რომ ჩინელს ჩინელი საზღაო ქვეყანა ხდება რა იგე ჩინელს შესაძაც არის საზღაო ქვეყანა არა ჩინეთერ ბაგან ფოტი გააკეთეს ერთ ერთ საუკუნეში მერე გადაწყვიტა არ გინდაო ფლოტი და დაშალეს დაწოს კლიენატ თავის ფლოტი არ გინდაო სხვა ეხლა საკმაოდ სერიოზული რამეა ეხლა ხდება ხო ეხლა ხდება საზღო ქვეყანა და როგორც არა ესე იგი პირველი kamar-ი კონძულების გაამაგრეს მეორე kamar-ი კონძულების გაამაგრეს მე სამე kamar-ი გაამაგრეს მე 4-ეზე არიან და მე 5-ეზე მაგრამ ტაივანი ხელს უშულს Тайваньის უსulit ხელს კი არა, აა, ტაივანი არის ის მიზეზი, სადაც ოკეანან ოკეანელები აა აულენსა უსი და ეგენი მაგისტვის უნდა მიადგენ ჩინეთის დასანგრევად, პირველ რიგში მაგის საზღვაო სისტემის დასანგრევად, მეរសავაჭრო სისტემის, ну, ეს რა თქმა უნდა, 1.2-სთან არის. თუმცა შეიძლება იძახის რომ შევეშოთ ამ მებს და მოდი ეკონომიკურ განვითარებას შევეჯუბროთ ერთმანეთს. რა გარგიжди? მიგე. ეხა მე რო შე რა წყობთი მათ ხო მე შენ რო შაშკიზმეტი არიწოდე და მე шахმატისტი რო ვიყვი რო გითხრა არ გვინდა ეხლა მოდი шахმატი ვითამაშოთ, შაშკი არ გვინდა, მოდი шахმატი ვიდაამაშოთ. რა კაანო. шахмат э аრ არის რუსული სიტყვა სოთაშოვი ინდოზე სიტყვა ხო და გერმანული კიდე ხო არა ეხლა რასაკეთებენ მე კიდე ერთ ჩემს სტრიმებში რომ 24 წელი იქნება პროვოკაციების წელი ყითელ ზღვაზე და ამავე შემდეგ ჩიანის გარშემო აი ნახე ეხლა რაკეთებ სამხრეთ რახანშენ მაგ თემას ამეყונה სამხრეთ კორეამ და შეერთებული შტატმა გადაწყვიტეს კორეის დემოკრატიული სასახალხო რესპუბლიკის ენერგეტიკული ბლოკადა რუსაწowie არ შევიდეს და იყებენ ამის ბლოკადას ანუ ეს არის უზარმაზარი პროვოკაცია რა თქო ანუ ყველანაირად ცდილობენ, რომ დაიწყონ უკვე კონფლიქტი. ხო, ჩინეთის გარშემო შექმნან საკონფლიქტო. ფილიპინების გემები უკვე შედიან ჩინეთის საზღვაო აკვატორიაში, სადაც უკვე რამდენიმე ინციდენტი მოხდა. ანუ ამერიკელები უკვე თავის სატელიტებსგან ქნიან, ну, აკეხლა იმაზე რა, რიმლენძე ლაპარაკი, მაგრამ და ახლობეთ რაღაცა მსგავს, უქნიან ჩინეთს იქით. ამიტომ ჩინეთი, ჩინეც არ ექნება ძალა და პოტენციალი ჰარტლენდის დაცვას მიხედოს. პირიქით, ჩინეთი თulisro რუსეთი ჰარტლენს დაიცავს და ზურგი დაცული აქვს, იმდენ წინ დიდი პრობლემები აქვს ჩინეთს, რა რომელიც აქ გადასაწყვეტია. აი ესი აქ დანაწილებული. ეხა დააობრონათ იმ დიდ თამაში ა აქ ესე ადვილად ჯერტი ადვილი რა იყო ბრიტანეთთან პრაქტიკულად ყველგანცაა. ერთადერთი რაც მოახერხა ინდოეთში არ შეუშვა რუსები, რომელსაც ასე თუ ისე არ تصაპირებდნენ. ზან რუსი უფრო თავის გარშემო ტერიტორია, მაგის თავისი ყოლაფერი აქვს, მაგის გეოპოლიტიკური მიზანი არის. თავის გარშემო თუ წაიწია წინ იმისთვის რომ ბუფერები შეכנסო. ვაბში მაგაც შემოღებულია ბუფერების თავის დასაცავად. ანუ შენ როგორია 10 ტონა ოხრო სახში რო გიდებს, ეხლა რატომღაც მიატოვო და გაქანდე ვიღაც ის იქა რა ქვია ბინის გასაქურდად რა. ხო ფაქტია რომ შემოვიდა, აი ეს ცხინვალი ერთი ფეხსალაგის ზომა და შეواردდა და დადგა ცხინვალში, ხო? ხო, მაგრამ სად არის ეს ცხინვალი? მაგის საზრვარია ანუ ცინნა ბიჯი გააკეთა, რომ დაცული იყოს მაგის ჰარტლენდი, კი იგე? მაგრამ რუსი არმიატოებს იმას, რა ქვია, ამ თავის 1 ტონა ოქროს და არწავა იქ რაღაცა ვირჯინიის კუნძულებზე და კიდე იქა, რა ქვია, სოლომონის კუნძულებზე, რაღაც ალასკა რო იყო ისე ძმის სამი. ოღონდ აფრიკაში რატო წავიდა? აფრიკაში წავიდე ჩინე არა ჯერ არ წასულა ეს არ არის რუსეთი არ არის წასული აქ აქტიურობა არის სამხედრო აფრიკაში აფრიკაში სამხედრო ნაწილები ხო სამ უკვე ყქია ეს აფრიკანსკი კორპუსია ვაგნერი აღარ ყია მაგას ხო ჩვენი ვიცნობ ძალიან კარგად ვინცხენ გვანო რუს ხო ინგუშეთის ყოფილი პრეზიდენტი ამოცანარი ჩინური ინვესტიციების და ეს არის რუსულ ჩინური თამაში. იმიტომ, სადაც ვიძახით, კი რა თქო შედის აფრიკა. უბრუნდება, وينსფლობს აღმოსავლეთ ევროპას. ისფლობს ჰარტლენდს. وينსფლობს ჰარტლენდს, ისფლობს ოპლიოკუნზულს. ოპლიოკუნზული არი ევრაზია და აფრიკა. وينსფლობს ევრაზიას და აფრიკას, ისფლობს სამყაროს. omar paktya ro dgesh chineti zan aktivuria khozo uh, zustat magaz vizakh zan ga aktivuria kho chineti uzarmazar investitsiya chineti chinetma ga atara sauguneebi izolatsieshi chineti gamuide izolatsieana dado saertashu proshekti dado saertashu pros ertik saertashu sajertašo... ara es chuen es isari es chueni uh, ananizmia ekhla magaze ik <laughs> imteni proekti yak chinets ro э эзар უქნის ჩინეთის იმას რეალობას. აქ პირიქით ჩინეთი აა ბაიდენთანა 1-1-ის არტყელი ტრულ კონცეფციად გამოაცხადა ომი გამოს. რა თქმა უნდა, იმეთო რომ იმეთო კი არა, რომ ეს ეკონომერ თქვნის. იმეთო ამ იქ хардлендში, გიგე? хардлендის ის სადაც რაც უნდა მაგადმო რო ნაბიჯი გააკეთონ და ცენტრალური აზია წაიღონ და შევეწრონ хардлендის Hardlandis territoria da ga aketom Plazdarmat mere Hardlandis dasatrevot. Aigmodis, ayes khazi, chinuri, anu amagrebs am amati azri Dreamlandis tsentral'ul'aziya respublikebs da azlebs amiti upro met suverenitet's anglosaksebizgan. Modi ekhla daaubrundet isev sakartvelos. აი ამ პროცესებიდან გამომდინარე რაც ახლა ოფლიოში მე და შენ მიმოვიხილეთ როგორ ფიქრობ უფრო რა ტენდენცია ანუ რა メインストრიმი განვითარდება ქვეყანაში 24 წელი არის გადამწყვეტი წელი ვეთახმები დასაეთ ადრე გადამწყვეტი ვინ იქნება დეპუტატი საქართველოს პარლამენტში ვინ არ იქნება სა სხვა რაღაცებზეა დაგნობილი. აქ არის ერთი რამ, 24 წელი იქნება იმის ბძოლა კავკასიაში, რომ კავკასია არ გახდეს რიმლენდი. თმაგბძოლას აწარმოებს, რა თქმა უნდა, ყველაფერში არ არიან დაલાგებული, მაგრამ აა მაგის მ მაგის მომხრე იქნება. რიმლენდი რო არ გახდეს კავკასია, თლიანად მიუხვდა ვდრო თქვა ჩვენ გونيა როგორიმლენჩი ვართ, ესიგნება პირول რიქში რუსეთი მეორე რიქში იქნება თურქეთი მესამე რიქში იქნება ირანი ეს სამი ძალა საკმარისია რო ამოაგდოს თეორიიდან ოკეანელების სურვილი რიმლენდი რიმლენდის შეკონა კავკასიის მაგრამ რა შეიძლება მაგათ მომახერხონ ხო აა და ალბათ მაგ მომართულებით იქნება რომ გამწვავონ სიტუაცია კავკასიაში ჩემი თუ არა და აჰა შენ პრობლემები აა ამიტომ ეს მართვადი ქაოსის მექანიზმი მართვად მართვადს ვერ გააკეთებენ, მაგრამ ქაოსის მეგ მართვადს ვერ გააკეთებენ. ანუ გა შეულ ქunan am ქვეყნებს ჯერ ერთი დაპირისპირების მომენტი აქ უფრო რუსულ-თურქულ დაპირისპირებას ვიფიქრებ إيرانთან ირანულ-თურქულ დაპირისპირებას ხო ნუ ეს რუსულ-ირანულ შეიძლება სერიოზულად ხო ანუ ამ ქვეყნებს ამ ქვეყნებს რა რა хан დაუafetkda ხო араხან ამისგან მე ვერ ღებულობ რიმლენს მოდი ამას ცესხლი წაუკიદો რომელიც მომცემ ზრას აა რესურსებს დაახარჯინებს ზირთათ მტერს რუსეთს ა შეხვენის პრობლემას რუსეთის თურქეთთან, შეხვენის პრობლემას ირანის თურქეთთან, აზერბაიჯანის ირანთან. შეხვენის ესეთ kaos-ს, რომლიდან გადადება იქნება აი პროექტების, რაც ჩინელებს უნდათ კავკასიაში რომ ნახონ. ანუ, ჩემი არ არის, მაგრამ მოდი გავაკეთო, რომ შენი თუ არ იქნება გაიხანი რომ არ შეगेზლოს მანდ რაღაცეში ცეცხლი წაუყრა და დახარჯე რესურსი. ცეცხლი წაუკიदो ამ სტაბილურ სიტუაციას. აქედან გამომდინარე მე ვიძახი რა, რომ ჩვენი შიდა პოლიტიკა საერთოდ შეხებაში არ არის. ხო, მაგრამ რაღაცა იმპულსებს ავლენს ხოლმე პერიოდულად ერდგვარი თვითკოსთა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის პოლიტიკის ხანდახან პერიოდულად ალხას ეს ხანდახან რიტორიკულად და შიში რიტორიკულად რიტორიკა და შიში მეტი არაფერიქმედა არაფერი არა ანუ აქ არის ზيرთაđi მომენტი რომ მოდი რამენაيرات ეს მაგას შედამე ყველგან თელ ყე კარგია, צუდია, კორომპირებული არა, კორომპირებული ფინანს არნა იყოს ძირითადად არიან დაგავებული პოზი თავის პირადი პოზიციას არ დაკარგვით საერთო ვერაფერი ვერ ნახე საერთო გამოუშებული პოლიტიკა საერთო გამოუშებული სტრატეგია როდასო აგერ იმতো არ გიждდებიან არავين აი როდასო და უთხრა მე მომიყევი რა კონცეფცია რა აი ეკონომიკა დანგრევის მაგიურად რაღაცნაირად წინ წავიდა თითქოს უნდა რა თქმა უნდა გეთახმები ხო უამრავი საქმეა გასაკეთებელი რომელიც არ კეთდება ხო თუნდაც სოფლად ხო ეხლა სოფლად რო ჩახვალ მოსახლეობა უსაკმურია, ვერაფერს ვერაკეთებს, მთელი დღეს სვამენ რაღაცა საშინელი მდგომარეობაა, ხო? აკობები მაინც ახლა გამოეთხრა დაა. დიახ, ბელორუსის ელჩთან ჩავწერე ძალიან მაგარი ინტერვიუ და შევატარე ბელორუსის სოფელი, ქართულ სოფელს. და როგორცაა და დამიწა ისეთი სოციალური პროგრამები ნახეთ. სოციალური პროგრამები და ზოგადად წესრიგია და როგორ არის მოწესრიგებული და რუსეთში არ არის მსგავსი ტიპის სოფლები როგორც არის ბელორუსში, ყაზახეთში არ არის მსგავსი, აზერბაიჯანში არ არის, არ არის, ბელორუსში როგორც არის. როდესაც სოფელი არის მოწესრიგებული და ჩვენთან სოფელში ცხოვრობს ხალხის უმეტესობა, ხო, იმიტომ გამორგვის მერეquela ქალაქში, იმიტომ რომ იქ ვერაფერს ვერ შოულობენ არც სამშოო, არაფერი არ არის, ვერ ertობა, ვერაფერი. ეს არის ეროვნულ ტრაგედია. მერე უკვე დემოგრაფიული პრობლემაა, დემოგრაფიული პრობლემა იქნება, არა იქნება ყვალა თბილისში ჩამოდის. ამიტომაც გაქანდაquela ფეგბურძე. ხო, კი ბატონო. ჰამბიციების არმატება უნდა რომ დოლამ მიიწეროს ახლა. ხო და ნუ ახლა შეიძლება მიიწერონ, მაგრამ მე რე ჩემპიონატი ცხოציნაა აქ. ცოტა ევროპის ჩემპიონატი და ევროპის ჩემპიონატზე რა შედეგები იქნება, არ ვიცი ახლა. დიდი გამოცრობა მაგას არ ჭირდება. მე აკოფები მაინც ამოთხარონ იქნებ გამოგوادგეს ბიჭო. რაღაც აბსოლუტურად აი მე მეეოვნები რა კონცეპტუალური არ ათანდა როგორ არის იცი? აი სუსიწყნარე როიყოს თელოსოფლიოში და აgera ყოველ დღე ვიხედები რა. რამე ხო არ დაიწყო სომხების და აზერბაიჯანელების შორის რა ინდონეზიაში რა იქნება რამე რამე მოხდა გამომ არა ანუ სუსიწყნარე როიყოს თელოსოფლიოში და ჩვენ რეგიონში გიგე მაგისტრიცც მაგ პერიოდის თვისაც არაფერს არ ვაკეთებ. ხო და ჩვენთან კიდე ფაქტეა იგუე ბელორუსის ელჩობა მითხრა რომ 400 მილიონი ჯარისკაც შეולה ბელორუსმა გამოიყვანოს. გამოიყვანს კიდევაც. და ისე რეგულარული სულაც 70-დან 100 ათასამდე ყავს რეგულარული ჯარი. да ну ჩვენ фактигура там толсазицит საკмаунце резол проблемებში вод. ронде онда виходта есети аса как вардисфери сатоalet макуребели всопполитиказе шенязрет. аи реалур политикас родис гавитависит. ано шен зан оптимистихер. рахан пикруро вардисфери сатоале. шен ахвеули гуак твалбе საერთოდ. вардисфери сатоал кер ахвеули гуак ра საერთოდ ар вихедевит арсад. хо ის შეიძლება დაგესვან კითხა. აბა ماشي რა უნდა ვაკეთოთ? ჩამოგიიტლოთ, რაც ნახე. მინიმალ, ხო, მე ჩამოვთვალე. Ну, اخლა магიზვის ერთი გადაცემაა რა, ფლიანად. სოციალურ თუgina ერთი გადაცემა მაгазиზე გავაკეთოთ, რა. სოციალურ ნაბიჯები. ერთ ერთ ორს ვისხრი რა. კაზინო, რაღაც კაზინოებს მეც ვახდევინებ. რაში მაინტერესებს რაახდევინებთ კაზინოებს? რა თულია? დაждეთ და გამოიტანოთ კანონი რო აიכרძალოს საქართველოს მოქალაქეს კაზინოში თამაში როგორც ეს იყო თურქეთში სანამ თლიანად აკრძალეს კაზინო ანუ რო შედის უნდა დაანახოს უცხოური პასპორტი და ეს იმიტომ აქედან არგუმენტაციას რომ ტურისტ მოგვიკლავს ტურიზმს რას მოგვიკლავს ხო ტურისტები მოვიდეთ და დატოوز რამდენიც უნდა რთულია ნახევარ საათში ვერ მიიღებთ ამ კანონს ვერгада არ ჩვენ თუ ამრავ ოჯახს ამიქი ესეც გეტყვით ესეც გეტყვით 1000 მაგრამ არ გააცყობთ ეს რა სოციალურია სუბთა სტრატეგიული დიპლომატიური და იმისთვის რა ერი გამოფხიზლებისთვის რო აკაიფებთ ამ თელერს დაიჭერენ ვიღაცებს მაგრამ თელკაიფში რო გყავთ ერი გააცყობთ იმიტომ რომ არინზრევიან არ არიან აგრესიულები კაიფში გაიჭხერენ მედიამ, ტელევიზორს ჩართავენ და რაგაცებს ატრეალებენ, გაიგე? პასიონარები დაღوارკყავს, გაიგე? ერის გამოფხიზლება უნდა, თუ თქვენი პოლიტიკა არის ერის დაძინების, რომ არავინ არ ახტეს და რო შეენარჩუნდეს თქვენი ხელისუფლება. უამრავი რამე შეიძლება, ხო, არის გეოპოლიტიკური საკითხები, რომელსაც ჩვენზე არ არის დამოკიდებული, მაგრამ ვიძახი რომ მომზადება შეიძლება იმისთვის რომ кайპირობებში აგმოვაჩინოთ ჩვენი თავი როცა ტექტონური გეოპოლიტიკური ძრები მოხდება და ამასობა შეიძლება სოციალური გაუმჯობესება გეიგე ეკონომიკას მე ციფრები ციფრი რა არის ეს სტატისტიკა აი შერო წიცილა გაკ და მე წიცილა არ მაქვს ხო სტატისტიკურად თითო ადამიანს ნახევარი წიცილა აქვს ეს არის სტატისტიკა და ამ ციცილებს რომ შენ გაგციცილა და ამ ციფრებს measurable გაიგე და რამაგები ვარ თუ რა შეხედე რას გეხვარდ ბიჭო რაღაცა დაცვები ან ხან რაღაც კატეგორია გაიჭი თა ხალხის რაღაცა gaugebari იდეოლოგიის რამე იმის გარეში აბსოლუტურად ეხლა ნერვიულობენ ერთად ბიძინა ვიშჭაძეს ეშ და ვიცარა 90%-ს არ ჩაგწერს წინასწარ გეუბნებით, ვინც ახარდ რა. რამე იცი? ვიცი. კიდე მე რამე ვიცი. მოადრო და ნელა ვეტყვით, თორემ გული გაუსკდება თამათ ყველას. აა ლევან, აა ეხა მოდი ოპოზიციის კამედების ტრაექტორია განვსაზღროთ, როგორი იქნება 2024 წელს არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ. ოპოზიციას ნუ ალხას თვითონც არიციან. ამათ ერთი უთხრეს იქნებ მოგרובდით, ვერ მოახერხეს. როგორც პატრიოტები ვერ გרובდებიან ქართველი, ესე ანტიპატრიოტებიც ვერ გרובდებიან რა. ამ ნუ სადაც ეს მინუსი გვაქვს, სადღაც არის პლუსი. თვითონ ეს დავალება მისცეს, მოგרובდით და არიციან, იმიტომ რომ ამათმა ხმჯვანელობა მათ куრატორებმა, იმათმაც არიციან რა ვითარება იქნება იქ. რუსები როგორც იყვენ, потом как карта ляжет, რა. აი ესე იქნება, ეს მიიღებენ ინსტრუქციებს, რა. ესეც დამგდებული რა გეოპოლიტიკურ ამბებს რაც იქნება, რა. ამიტომ ეხლა მაგათი ნუ რა რა არც რა პროგნოზს ვერ გააკეთებ, როგორ პროგნოზს გააკეთებ, რომ თვითონ არის ეს რა აქ და იმის უფროს მათ არის ეს რა უნდა დაავალოს, რა. რაც ეხება ახეთ აკადზე კეთების სიტუაცია ა შენ ხშირად ხარ ხოლმე კვირაში ერთხელ ჩვენს მასწადამეგობრთან მაქსიმ შევჩეკოსთან ერთად და ძირითადად აი რა ტიპის კითხვებს გისვამენ ხოლმე აი საუდიტორია რომელიც რუსულენაზე გისმენს ну bev kitqvas ar kitkhulobt albat nu arti maksimum 5 6 7 10 ra khoba rai ra kitqvebia upro upiratesi რა ინტერესი საქართველოს უფრო აინტერესებს თუ გლობალური ხედვა? ეხლა ნუ ნუ მოდი ეხლა ესე გამომივა თავისთავის KB სამში მაგრამ საქართველოზე ოვა ინტერესი მილიონი კაცი გიყურებს ხო თვითონ გადაცემას ეხლა ახლა მილიონი თან რომ აქტიური ნაციონალური უსეროზული გადაცემა არის კი ბატონო ეხლა მაქსიმუმ მის საქართველოს გარყეულია ეს შეთტომას არ გამოგაპარებენ რა ერთი შემეშალა ის მეთქი დენი რაღაც 1000 კილოვატი თიმ Дензровი კიდيتі када вқидлобде 1000 кВт-од იყო და шемчамэс იმაზე რომ იმისი არ იყოს. Аравშას ხდება ხოლმე ხანდახან ვე ლასეშलेბა რაღაცა. მითუმეტეს შენ ხე ენერგეტიკაში ጪპი გაგმოჭრილი და რა მალხას ხო ეს ამას რა თქмаנות თვალს ვადევნებთ ჩვენ ამ სიტუაციებს. მაგრამ ერთი გადაცემა ალბათ აი რაღაც პროგრამული გავაკეთოთ რა. მით უმეტეს მით უმ ჩვენ ვართ თავ्रोბა. იბატონი და დავალაგოთ რომ ჩვენ ვღებულობთ აი ამ კანონს ამ კანონს ამ კანონს რა იگه ვიქცევით ესეა ფოტოჟურს ვიღაცამ დაწერა ლევან პირველიო რატო არ უნდა იყოსო საგარეო საქმეთა სამინისტროში რატო არ უნდა მუშაობდესო და მრჩეველი რატო არ უნდა იყოს რას უპასუხეთ მრჩევლად გიმუშაობა მრჩეველი ის ავსტრიის შფპო პარტიის ვიღავი 20 წელიწადი უფრო საინტერესო იყო სვათაშვერზე ვიღაცას რაღაც როურჩიო რაღაც ბაზისი უნდა კონდეს რა რო გაიგოს რა სულჩეურა არა ჩერლობა არაა ჩემი საქმე ჩემი საქმე არის აქტიური ძღოლება ахо бэхა бეური кწერსო მოიწუეთ კიდეო ბატონ ლევანიო და ყოველ ხუთ შაბათს გელოდებით რა და დაგუშით კითხვები და ჩვენ შევეცდებით მოგასვით შემდეგი შაბათს ალბათ ავსტრიდან მომეწევს ჩარტ ხო კი ბატონო უბრალოდ რუსია საქმე მე მინდა ორიოდეს ისე თქვით ევროპული პოლიტიკაზე გელაპარაკო მიტრო трого актა მინდა რომ მიმოвихილოთ ევროპული პოლიტიკა დღეს ჩვენ ევროპაში ვხედავთ სხვა სურათს а на этой член конференциях же как малоизлечимо мигებული, садос прогноზი იყო რომ თვითონს მემარჯვენე ძალები უნდა მოსულიყონ ევროპის თელი ქვეყნებში ხელისუფლებაში, მარი લેპენის აპრანგეთში, გერმანიაში ალტერნატივა გერმანიისთვის, ავსტრიაში შტრახეს პარტია, ანუ э ФК Октябрьs იქნება ავსტრიაში და მოიგებენ ესიც ის ყოლა ანუ ყავისფერები მოიგებენ ყავისფერები, ზოლებიანები, რა თქო ყავისფერები. აბა რა ქვია? ლურჯები, ლურჯები ხო? ჰო. ლურჯები მოიგებენ. აა 6 ივლისს არის ევრო პარლამენტის არჩევნები. სურათი აბსურდოდ განსხვავებული იქნება. სერიოზული ზალა იქნება უკვე ეს სადაც აი ეს ფრაქცია, სადაც აი ლეპენი FPO ანუ ანუ კონსერვატიული პარტიულობა გარკულობა მართულობა და ეხ ლე ლევენსერ ლევენს მე თვით მაგუი დრა მაკრონის პარტიას იკა და იმაში სენატი ანუ ეს ტენდენცია მიდის ეს ტენდენცია ასე თუ ისე ხდება ისეთი პანიკა არის ძირთან თავრობები არის დაკავებული და დაზорობი იმათი უშრევა მიტინგების მოწყობის პარტიების ნაავდეკ, ანუ აი ვდეს ანუ ალტერნატივისტინაავდეკ, მიტინგებს აწყობენ ფულებსითიან რო ხალხი გამოიყვანონ. ეს რა, მაგრამ რა მიტინგი უნდა მოძღო, რომ დავიღოთ მიტინგზე ისა ნაც მოძრაობა, ცუდია და რაღაც აი დაახლებს გავსი რა,modelVersion მისემენ ხმას არ მისემენ რა. ეგრე არის ახლა მიტინგებია SPOS-ი მტრიგებს ანუ ყველა მეთოდს დაიწებენ ახლა რო იხმარონ ზამბარა არაფერი არ გამოსდით. ანუ აქ რა ზეა ლაპარაკენ? და ახლობებით ნუ 24 წელი გადამწყვეთ და რაღაცე რო მოხდება 25 წლიდან ჩვენ სხვა სურათს ნახავთ. ეს კიდე ტრამპის მოსვლამდე. და თუმცა ზევიდან კიდე ტრამპი დაემატა, ხო? მაშინ ჩათვალო რევოლუციური ცლა იქნება რაც მე მგონია, რომ ესე არის და ესე იქნება რევოლუციური ცვლა იქნება ევროპელ менტალიტეჩი. გასაგებია. გეკითხება ერთ-ერთი ადამიანი, რომ აუ ესემ ჟელო ფსოდა, პოლიტიკურად თუ არაპირებსო, გააქტიურებასო? ნაბ რა საშველოა ზмак И <laughs> севар ga aktirabul po, da. А по политикур партии шекулас го рапиревс. Ама дас е ама монополизиребулят квалифере даофили изе имазар шеужвебен. А, аравис. А, саер тут, ругур пикроб იტონ ევროპის კონტინენტზე რა პროცესები შეიძლება მოხდეს, რომელ მათ შეიძლება აი გეოპოლიტიკურად ასახავს თელფოპლიოს განაწილებაზე და უკრაინის ომის დასასრული თუ ჩანს, ჩემი აზრით. უკრაინის ომის დასრულის ჩანს დეკემბრის თვიდან. ა უბრალოდ აკვერმოიგონეს ფორმულა როგორ დაამთავრონეს როგორ დაამთავრონ კი არა როგორ დაამთავრონ ისე რომ წაგებულები არ გამოჩდნენ თო сахарო არ დაქარო ხო თუ მოუფიქრე ახლა მე დაშენ რომ მოუფიქროდ რომ მიუტანოთ იმწუთასვე დაამთავროთი კი სხვათა შორის ჩვენ გადაცემაში ვილაპარაკეთ პირველად რომ ომი იწყებოდა უკრაინაში და ხალხს გიჟიგონე ტროლაპარაკოპტით გახსოვს ხო იანვარში ჯერ კიდევ და შემდეგ მარტოსომი დაიწყო კი რიცხვებში თქვით ხო და არა ისეთ თქმავენ დაიცლებონ აი ეხლა ევროპაში იტალიაში ბემარჯენები მაინც მოვიდნენ მაგრამ დიდად სიკეთე არ დაეთყო იტალიას რატო არა ჯერტი აა იტალიას ამოვარდნილია ახლა საინფორმაციო ან თუ იქაც ხდება, სულ არ აინტერესებ თამათ メインストრემს რო გააშკუ. ამიტომ ვერ ხედავ. რა ბატონო. მარა, ძირითადად ეს როგორ გახსოს ის მასიური ამეების, მიგრანტების, შემოსლა, კონძულები, ლამპედუზა და ის არ და ყველაფერო აღარ ისმის, ხო? ეს კიდე 別の რაღაც. ანუ ის უზარმაზარი პრაქტიკულად ფაშისტური მეტინგი გააკეთეს ამ მელონის პარტია пакеლებით და ხერხსაწერით, ხირაღნებით და ანუ იქ პლუს франგული იტალიური დაპირისპირება არის. франგულ макронთან ვერძოვენესენი. ანუ ანტიამერიკულად არ მიდიან მელონის პარტია პირიქით პროამერიკულს თამაშობს არა როგორ არის, თუ უნდა რომ არ მოიტეხონ კისერი ამ ლიბერალების პერიოდში. სანამ ლიბერალისტალავენ, თავსი ნახავენ ტრამპამდე. ა იტალიას ჩვენ გავიგებთ ალბათ რა სადღაც წლის ბოლოს იქნება news-ებში იტალია ძალიან საინტერესოა თვითონ რუსეთში სიტუაცია პუტინი გამოვიდა და განაცხადა რომ ოლიგარხებსო შეცვლისო პატრიოტული საზოგადოებაო და расхედა ამ ნიშნებს რომ პატრიოტული საზოგადოება გამოჩდება რუსეთში რომელიც რა ეხა ოლიგარხს როგორ შეცვლის ფულში შოვის მეც და ა მეtissue ეცულება თუ როგორ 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 მოხდება პატრიოტული ასე ვთქვათ სულისკვეთების ამოწევა წინ მით უმეტეს და وينახეთ რომ ტერაქტი გაეпара ხო ამ პატრიოტულ fps და ისე რომ ეს პატრიოტულს გაეპარა თუ ის გაეპარა ა აქ არის მეორე საკითხი რა ეს ა კიბე სოციალური კიბე კარიერული კიბე აიყო აწყობილი სხვაგან და I am Kibes გადაიტანენ აქეთ. ანუ მონაცილე ვინც არი, ნუ რარი და სამალი რა, რაღაც სომხური და ებრაული ლობი უფრო მოჟეობდა და აგერებდა ვიდრე რუსული რა. ნუ ბატონო. ხო, და რუსული და ქართული ქართული აღარ არის. გამდო ხურდ ემრაული კარგად მშუობდა და ქართული და რუსული არ მშუობდა. ქართული ქართული აღარ ხო, ну კი ბატონო, რა ცა. ხო და ანუ ეს მარტო ტელევიზიაებს კი არ ფლობენ. ტელევიზია კიდე დამხმარი რამე იყო. იმ პოლიტიკის გასატარებლად. კი, ამ ისკიები ქონა დაგებული აქეთ. ეხლა საომრად ისინი აქეთ არ ამინახია. აქეთ უფრო რუსები არი. амито акედ гად მოაგდებენ რომ ეს კიბის საფეხურებს კარიერა კარიერის ზდის რომ აქედან იყოს საშუალება ხალხის აწევის ანუ ეს რაღაც პატრიოტულ სულს კი არა ანუ გადმოიტანენ იქ ვისაც ვინც ახლა უფრო სწორ პოზიციაზე დადგა და არ დადგა ამ ეგოისტურ ინდივიდუალურან თავის გადარჩენის ან ისე კომერცი ამ ამ კუთხეში უბრალოდ კიბეს გამდოიდანენ კარიერიზდის და იქიდან გასდიან კადრებს რა. ეს გააკეთა ბერიამ. აა იმაში এনკავედეში ეგრევე. სულ სხვა კიბით მოდიოდა ხალხი. პროცენტური შემაძენლობა ეროვნული იყო რაღაც სასწაული. არმენა ხა ჩამო ჩამო რო ჩამოთоло გამოჩნდა რომ საქართველოს ქართული უშიშროება ყავდა ფაქტიურად. და არა რუსები მოიყვანა ბიჭო არა რუსებიც იყვნენ მაგრამ ქართველები უბრალოდ რუსები არ იყვნენ უბრალოდ საბძოლო ოპოზიციებში ქართველები იყვნენ განაგებული პერიოდოსენ გავედით ხო და ნუ აი მე მე ესე უყურებ და ესე ვთვლი რომ აქ არის სოციალურ კარიერული კიბის გადმოტანა მეორე მხარეს როგორ უყურებ 1-3 წელიწადში საქართველოს პერსპექტივას და 3 წუთი გוק და დავასრულოთ ეს სამ ძილ ძაცში მალხას სხვა სამყარო იქნება მე არ იქნება ეს დასრულებული სამყარო და ეს უკვე და სტაბილური და დამთორებული მაგრამ ცირიტურები გამოჩდება მაგრამ ცირი თან ნუ მე როგორ შეძახი რა ეს წელია გადამწყვეტი და მე ზან შიშობ ნუ თო ჩემთვის არ არის ეს ფანტასტიკური სცენარი რო შეიძლება განვითარება წავიდეს ისეთი gxit რო სომხურ აზერბაიჯანო მომა რომელს も დიდი ალბათობა მე რო თქვი რაღაც ორი თვიზენ დამაყარეს იქიან კი არა ომი კაცო აცერ და ეხლა 1 მეორე მე3 მე4 თუ ვინმეა ყოლა იძახის და ოფიციო დაზვერების ის რო გამოვიდა ბიულეტენი რა 6 წერტილი საწ ყარაბახი წერია ყარაბახი აღარ არის ზანგეზურ ხო მაგი წერია ერთ-ერთი ყველაზე მაქსიმალურად შესაძლებელი ომი, ხო? რო ეს ომი არ იქნება, ისეთი, როგორც ეს 44-იანი ომი იქნება. უკვე, იმით რომ აბსოლუტურად გეოპოლიტიკური ისაკ. ის იყო ოკუპაციური ტერიტორიების განთავისუფლება და ნუ ასე ის თუ შიდა საკმეები იყო ამ ორი ქვეყნის და ეს უკვე გეოპოლიტიკური ომისაშრევა. მე არ ვიძახი 100%, მაგრამ ყველაზე არ ამარტო ჩემით, რა, ალბათობა არის ყველაზე დიდი. мара ეს ალბათობა თუ მოხდა ეს უკვე გეოპოლიტიკური საშშროება არის რომ ჩაბმული იქნება უკვე რეგიონალური უფრო რეგიონალური და ძალიან გეოპოლიტიკაში სხვა ქვეყნებიც ანუ ირანი, თურქეთი და რუსეთი, გამორჩული რუ ამომში რუსეთი არ ჩაერიოს. ყველანაირად ეცდება რომ არიყოს როგორც მონაცილე ამომის მაგიტო აკეთებს რუსეთIAMს ყველაფერს ხო მაგრამ არ ამგონია თურქეთსაც ინტერესი კონდეს ეხლა რუსეთთან დაპირისპირების იცის და შედეგებითაც დამთავრდება ეს ყველაფერი აქ იომებს აზერბაიჯანელ და სომეხი ძირტ ხობა რა მაგათ უკან იდგებიან, ერთის რუსი მეორესგან თურქი, ლიკიდან ირანი ჩაერთვება და ეს აწყობს ზუსტად იმ ძალებს, რომლებსაც უნდათ, რომ სტაბილურობა დაარღვიონ კავკასიაში და ჩინურმა შუა დერეფანმა არგაიარონ კავკასიაში. აქ აქ არის ზუსტად წაიშროება, რომ ომი იქნება ერთ-ერთ შორის და დანარჩენები კიდე შემოულენ ტერიტორიებ ზე. ამიტომ რუსეთის შემოსვლა ტერიტორიაზე საქართველოს ვერა ცდება. თუკი წავიდა ირანის შემოსვლა და თურქეთის შემოსვლა ეს ხდება რეალური ერთმან შეიძლება არ ციუმონ და არ ციუმებენ კიიგე მაგრამ ა ყველა ეს პროპრევ პრევენციები სამბავში ხო მე ეს მაქვს ასაღები იმას ასაღები და დაUpperBoundებით იმას რა ქვია 18 21 წელს კი ბატონო აი ამ სიტუაციას. ალბოლა ლევან ძალიან საინტერესო გადაცემა იყო. ყოველ ხუთშაბათ ჩვენ ჩვენ ტელემაყურებლებს ველოდებით დასვით კითხვები, მოგწერეთ, ჩვენ შევეცდებით რომ სხვადასხვა რეგის საკითხები გავაშუქოთ, მათ შორის შემოგთავაზებთ ასევე არამარტო ქართულად, არამედ რუსულ ენაზეც გადაცემას, რათა ჩვენმა მეზობლებმაც გაიგონ თუ რას ვფიქრობ ჩვენ აქ საქართველოს ისოპლიოში მიმდინარე პროცესებზე, ასევე ინგლისურ ენაზეც შემოგთავაზებთ помолш. Палуба. Молене би се